რამდენს მოიხმარს ელექტროენერგიას ინვერტორის ნესტის შემწოვი აპარატები? ეს კითხვა არის ძალიან ხშირი ჩვენს Facebook-ზე, მოკლედ პირად მიმოწერებში, კომენტარებში, ჩემ პირად ზარებზე და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ჩავიწერო ვიდეო და გითხრათ თუ რამდენს მოიხმარს აი ეს საოცარი ჩვენი ნესტის აპარატები დენს. მე თქვენ ადგილას ამ კითხვას ნაღდად არ დავსვავდი, იმიტომ რომ ეს აპარატები დენის მოხმარების კუთხით არის მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო. ვიმეორებ, რომ ინვერტორის ნესტის შემწოვი აპარატები, აი ეს კარგად დაიმახსოვრეთ ეს ლოგო, ანუ ინვერტორის ბრენდი, ეს არის ევროპული ბრენდი, რომელიც არის სრულად მწვანე ტექნოლოგიაზე დაფუძნებული, ხელოვნური ინტელექტი მართავს აი ამ საოცრებას და შესაბამისად დენის ხარჯი არის მიზერული. მარტივად დავხსენოთ, აი კონკრეტულად ეს მოდელი, ეს გახავთ ინვერტორის ნესტის შემწოვი აპარატი იონიზაციასთან ერთად, ანუ ჰაერის წმენდის ფუნქცია აქვს. ეს გახლავთ 10 ლიტრიანი მოდელი. ეს გვერდზე უდევს 12 ლიტრიანი, ამის დენის მოხმარება არის 170 ვატი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 170 ვატი ერთ საათში. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ერთი საათი, ანუ 170 ვატი მუდმივად დაიწერება. ჯერ წარმოიდგინეთ, ვისაც გესმით და ძალიან ბევრს გესმით, რა თქმა უნდა, ერთ საათში 170 ვატი, ეს არის ძალიან მიზერული ხარჯი, უხეშად გავიანგარიშოთ საქართველოს დენის პირობებში, ანუ გადასახადთან მაქვს საუბარი, დაახლოებით გამოდის საათში სამი-ოთხი თეთრი, დაახლოებით ამაზე მაქვს საუბარი. თუმცა ეს სამი-ოთხი თეთრი იმის ხარჯზე, რომ ეს აპარატი იმართება ხელოვნური ინტელექტით, ანუ ეს აპარატი ხელოვნური ინტელექტის ხარჯზე ისვენებს, როცა მიაღწევს სასურველ ტენიანობას, იმ ტენიანობას, რაც თქვენი ჯანმრთელობისთვის საჭიროა და ასევე ოთახის რემონტისთვის, დაისვენებს, შემდეგ ისევ ჩართავს, შემდეგ ისევ ისვენებს, მერე ისევ ჩართავს, მოკლედ დასვენებების რეჟიმში მუშაობს. შესაბამისად, ეს სამი-ოთხი თეთრი საათზე რაც მაქვს საუბარი, დაახლოებით ორმოცდაათი-სამოცდაათი პროცენტით მცირდება. ანუ უხეშად ავიღოთ სადღაც ერთი-ორი თეთრი ერთ საათში. თვის განმავლობაში გადაიანგარიშეთ თქვენ, თუ რა შეიძლება დაჯდეს ინვერტორის ბრენდის ნეშტის შემწოვი აპარატის მოხმარება ყოველთვიურად. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო შედევრი და ნიმუში, რომელზეც უამრავი სპეციალისტი, უამრავი ინჟინერი მუშაობს ენერგოეფექტურობის კუთხით, რომ თქვენ დაწვათ რაც შეიძლება ნაკლები ელექტროენერგია. არა მარტო თქვენ, არამედ ეს აპარატები გათვლილია იმაზე, რომ ბუნება და მწვანე ტექნოლოგია იმის ისევ, რომ ბუნებაზე არის ზრუნველი ეს ტექნოლოგია, შესაბამისად არ ინერვიულოთ, როდესაც თქვენ გაქვთ ინვერტორის ნეშტის შემწოვი აპარატები, ყოველთვიური ხარჯები უნდა დაივიწყოთ, დამიჯერეთ. ეს ეხება ყველა მოდელს ამ კონკრეტულ მოდელზე ვსაუბრობთ, ასევე გვაქვს, რა თქმა უნდა, დიდი მოდელები და დიდი სიმძლავრის, მათი მონაცემებით შეგიძლიათ იხილოთ, შეადაროთ ნებისმიერ სხვა ბრენდებს და თქვენ კარგად მიხვდებით, რომ ეს აპარატები, ანუ ინვერტორის ბრენდი, კარგად დაიმახსოვრეთ. ნესტის აპარატი შეიძლება სხვაც იყოს, თუმცა მე კონკრეტულად აი ამ აპარატზე მაქვს საუბარი, რომელიც არის ევროპული საერთაშორისო დონის სერტიფიკატებით აღიარებული, რომელიც გატესტილია მწვანე ტექნოლოგიაზე და მის ენერგოეფექტურობაზე ეჭვი არავის არ ეპარება მსოფლიოში, აქვს მიზერული დანახარჯები. თამამად შეიძინეთ, ხუთწლიანი ოფიციალური გარანტია, რაც მთავარია, ულამაზესი შეხედეთ დიზაინს, ეს არის გამორჩეულად განსხვავებული და უნიკალური დიზაინის აპარატები, ყველა მოდელზე მაქვს ინვერტორის ბრენდზე საუბარი. დადგით, გააქრეთ ნესტი გარანტირებულად 100%-ით, 10 წელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენ საქართველოში კონკრეტულად ინვერტორის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენლები ვართ და მე არ მახსოვს დღემდე, რომ ჩვენი აპარატით ვინმე იყოს უკმაყოფილო, პირიქით ბედნიერზე ბედნიერები გვყავს მომხმარებლები. შესაბამისად შეიძინეთ, ვისაც ჯერ არ გაქვთ ინვერტორის ნესტის შემწოვი აპარატები, გააქრეთ ნესტი, გაასუფთავეთ ჰაერი, იცხოვრეთ ჯანსაღ გარემოში, ნესტის და კონდენსატის გარეშე.